შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა ბინაზე მოვლის პროგრამა გულისხმობს დაბადებიდან 18 წლამდე განვითარების მძიმე და ღრმა შეფერხების მქონე ბავშვის რეაბილიტაციას, ფიზიკური და სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებას და ოჯახის გაძლიერებას. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვთა ბინაზე მოვლის პროგრამით სარგებლობა შეუძლია 7-დან 18 წლამდე ასაკის ბავშვს, რომელსაც აქვს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირის სტატუსი და სამედიცინო ფორმით უდასტურდება სხვა ადამიანის მუდმივი დახმარების საჭიროება. პროგრამაში ჩასართავად საჭიროა დაწეროთ განცხადება თქვენს მუნიციპალიტეტში მდებარე მეურვეობო მზრუნველობის სააგენტოში და წარადგინოთ შემდეგი დოკუმენტები: ბავშვის დაბადების მოწმობის ასლი, ბავშვის მშობლის ან კანონიერი წარმომადგენლის პირადობის მოწმობის ასლი, შეზღუდული შესაძლებლობის სტატუსის ასლი, სამედიცინო ფორმა 50-2, სადაც დასტურდება სხვა ადამიანის მუდმივი დახმარების საჭიროება, სამედიცინო ფორმა 100, სადაც მითითებულია ბავშვის ერთჯერადი შემწოვის საფენების საჭიროება, რაც დასტურდება შესაბამისი სამედიცინო დიაგნოზით. პროგრამა მოიცავს ბავშვის ბუნებრივ გარემოში მოვლას, კერძოდ, ბავშვის განვითარების ინდივიდუალური გეგმის შემუშავებას. გეგმა მოიცავს სოციალური, თვითმოვლის და კომუნიკაციური უნარების გაძლიერებას და სოციალურ ინტეგრაციის ხელშეწყობას. ძირითად მომსახურეობას, მომვლელისა და განვითარების სპეციალისტის მხრიდან. დამატებით მომსახურეობას ფიზიკური, ოკუპაციური, კომუნიკაციის, ენისა და მეტყველების თერაპიაში, ფსიქოლოგის და პედიატრის კონსულტაციას, რომელიც განისაზღვრება ბავშვის საჭიროებიდან გამომდინარე. საჭიროების შემთხვევაში ბავშვის ერთჯერად შემწოვ საფენებს, ბავშვის მშობლის ან კანონიერი წარმომადგენლის მორალურ და ფსიქოლოგიურ მხარდაჭერას. თქვენს რეგიონში პროგრამის არსებობის შესახებ ინფორმაციის მისაღებად დარეკეთ დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ცხელ ხაზზე 116 01, ბავშვთა დახმარების ცხელ ხაზზე 111, ეწვიეთ ვებგვერდს შეაღე.ჯი. გისურვებთ წარმატებას!